Volodymyr Zelensky, Ucrainaში Baltiისპირეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა ministrებს უმასპინძლა Ucrainის პრეზიდენტმა Latvijas, Lietuvisa და Estonetis საგარეო უწყების ხელმძღვანელები პრეზიდენტის სასახლეში მიიღო. Ევროპელი დიპლომატებისა და Volodymyr Zelensky-ის მოლაპარაკებების მთავარი თემა Ucrainაში მიმდინარე ომი და ევროპული მხარდაჭერა იყო. Ucrainის პრეზიდენტმა ევროპელ პოლიტიკოსებს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და თქვა რომ Baltiისპირეთის ქვეყნები ერთ-ერთი პირველები იყვნენ ვინც Ucrainას ომის დროს მხარში დაუდგნენ. Знаем, вот, ну.